სინგული შოუ ცეკოვენ მასკლავები. პაპარა პაპა პაპარა პაპა ბუ და ჩვენს კონკურსანტებს ათასებენ მარსის მეოთხე საჯარო სკოლის დირექტორი ნანა გაგნიძე. ვაიმე, არც ჯილს ნიჭერს, არც ბიაინი გურჯ ვიგენს. ამავე სკოლის სასწავლო ნაწილი და ერთადერთი მამაკაცი მთელს სკოლაში რობი ქაჩიშვილი. ვიმრობი რა კარგი ხარ ბიჭო. პატა თედიაშვილის და უნიჭერესი ექიმი და ქორეოგრაფი ნანა თედიაშვილი. ეს მეტი ჩერა. მოდი ქალო მოდი გასულ. და ჩვენს პროექტს გახსნის გია ბალაკაძე ცეკვა დაისი. ნუ გიასგან სხვას არც მაგრამ შეიძლება. მოდი ამოგწენდით. შევაფასოთ ჩვენი კონკურსანტი. ესე იგი გია, ქართული რო იცეკვე, ეს ხო უკვე გამარჯვება არა და რობი ბიჭო, შენ როგორ იცეკვე გწოდილი ამას მიმართ? ვაიმე, გიალო, აი ნონაროზე არსება იყო ცეკვაში ვიცოდი, მაგრამ შენ, აი ერთი ნაკლი გაქვს, შენი 21 ვით პერებოი გაქვს აკიდებული, თორე ძალიან კაი იყო ჯიგარო. გააჩილოთ ჩვენი კონკურსანტი აპლოდისმენტებით. და ჩვენი შემდეგი მონაწილეა ლალი კახეთელიძე და ოთარ ფოლადაშვილი ცეკვა შალახო. ბავშვები ცეკვით გავაფორმო. ვაიმე ლალიკო, გპირდები მე და ნონა სოლოში ვიცეკვებთ. აი შენ ყოფილი ხარ ლალი, მართლა ხარ ქალი, რა ვსიო. მადლობა ქალბატონო ლალი და ჩვენი შემდეგი კონკურსანტია გურამ რეჟისორი და არავინ ცეკვა ჩაჩაჩა. ბიჭო, კიდეცაი მაგ პატარა კილოგრამების. აი შოკში ვარ, ანუ მე და ჩემ ძმას იმ ხელ გამოწვევა გვაქვს და ადამიანი ესე დაუღლელად და ელასტიურად ცეკვავდეს ამ ხელ კილოგრამებში პირულად გავიდე. ვაიმე ნონა, კიდე კაი შენს ჩემსავით თვალახუჭული უყურებდი ამას და მაგითო მოგეწონა. მომეწონა კაი იყო და ვсё. მადლობა ბატონო გურამ და ჩვენს კონკურსს დააგვირგვინებს ზვიად გოგუაძე და ჯულიანა. ჩვენი კონკურსის გამარჯვებული გახდა ზვიად გოგუაძე. ოკეი. ცეკვა ტანგო. ხა ამას უკვე ჩაატარეთ. გამიზვიადი. არ ვიცი ახლა მე სურდა რომ აქ მაგითო წირი ვარ თუ ბედნიერების წრემები ვერ გეტყვი, მაგრამ აი
შეუდარებელი ხარ მართლა რა. კარგი ბიჭო. ჩემი ტელეფონის ნომერია 568 76 13. ბოლო რიცხვი 13. 13. ჩემი დედალი პანტეა. რა იცის ხოლმე ამ ბიჭო? ვაიმე ზვიად, სადაი კარგე ბიჭო? რატო აღარ მწერ ამ ბოლოს ვაიმე? გაგებუტესო? თქვენ არ შეწუხდეთ ბატონოზეათ და ყველა კონკურსად ვთხოვთ სცენაზე. ჩვენი კონკურსის გამარჯვებული საჩუქრად მიიღებს საგზურს დედამიწაზე და ჩვენი პროექტის გამარჯვებულია გურამ რეჟისორი! აპლოდისმენტები! გილოცავთ ბატონო გურამ! ბატონო გია, რა კომენტარს გააკეთებდით? შეწყობილია მე მოუწოდეთ. გამარჯვებული არ ვიცი, მაგრამ მე მარსი თუ არ მოვიპარე, მე სახში სოცხალი არ წავალ. ოჩა. აი, ყარა შეება და ხიარულთა და საზიანთა გუნდი ჩაკვირები.